Nachte mi. Hanzariyo. Ne? Hanzariyo. Gayet. Hanzertan takavşirebit maqs randomime shegitva. Sheizleba shemovide. Ratom stkhova Yeho am Abrams, tavisi ertadeti vajis, skverbat shezila. Ყველად მალაპარაკებთ. შენი რედიცის პოლიცია მიცეკენ, მაგრამ ჯერ არავინ დაუშიეთ. არ არის პირველი შემთხვევა. რაღაც მჭირს. სარკეში რომ ვიხედე, იქიდან სხვა ადამიანი მიყურებს. ველოდები რომ რაღაც უნდა დაიწყოს ან დამთავრდეს.